მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ საბა და მე დღეს გადავიღებ ვიდეოს higher lower games და მოკლედ მოდი დავწყოთ. ზევით. არა, ზევით, ხო, რა ზევით. სწორი პასუხია 1. კიდე ზევით. 2. რეკორდი უნდა მოხსნა, რეკორდი მაქვს 10. და უნდა მოხსნა. დაბალი. 3. ნუ თქვენ ხედავთ. აი აქეთამ ხარეს იქნება. დაბლა სტროე აწერია. სკროე აწერია. ვაიმე. არა. ეროს. ერთი. აქ არის ჩემი ძმა. და ჩემ რომ მოიტეხა ორივე ხელი. რა სჭირო? რა? ჩანდეს გონდა 1000 რაღაცანა. ნარკოტიკებს ბევრი არის ეს. მაშ ხუბაშვილთან და დრო ვიყავი ნარკოტიკებზე 22000 რაღაცა იყო. თუ 200000 რაღაც, ხო? გავა. ჩემპიონ რეკორდთან ამარ გადავასწრებ აფერს. უი, ხო, ჩვენ ვიყიდეთ ჰედსეტი, აი მიგეთია, მოსასმენები აგი. ბალიშებიც მაგარი აქვს TSR. და აი განახევთ, როცა მოუჩვენ. ე არა, სორი. კაი. აი ესეთი ბალიშები აქვს. მე ხედავს და. აი დაიდი კაპელია. ასეთი. ესეთი ბალიშები აქვს. ზან შნურის კაბელი აქვს, შნურის კი არა. შნურგებს ხო? და აი ესეთი რაღაცა. ნუ მაგარი თესლი არის ჩემთვის სახმარებლად. რა? თესო არა. ამაზე ასე ვიდებ. უი, კლავიატურა ჩანა მანათობელა. შეძეთ. ხელახლა დავიწყებ. აგეთ. აი ჯობია დავიწყო, თორე ბოლომ წავაკეთე. 301, ნაის 1 გულა. ეს 2 გულა. შუქზე ალბათ კარგად ვერ ჩანო, მაგრამ დაიგიდით. არა, საჭირო გამომში. აუ, პრო. ო, გადააფარე რა ლუ. ამდანაც არ არის. 301 ისე 4 გულა. ოთი გულა ცუგა და შენი. არა, სორი. რა, ბიჭო, ეს ხო არ მეხატა. ჩემი გაჩელო. აი ხა კიდეც кайებული თქვა და ამაზე ვორი რო თქვა. ჰოლინ ey fuck it easy great yeah okay
რა თქვენ ხო არ მეღადაობთ 1 საათია უწვარო ობა გადავკავარტყიჩ ნახე რა მასტია მე შოკი რა პიჩუშენ ის დავიწყე პირველით. იეგო. გადავრჩივი ბოშხო. აუ, დამერხა. ეს რა, ეხა გულია მერევა ჩემი. მუცელშია ბავშვი. ეშ. ამას არაფერი არა საიდერას ვარ დაინტერესდეთ. არაფერი სულიად. ნარკოტიკია შენი დედა. გეიმერი მაუსი იმენა? და უტილ. ჩელო. პირდაპირ ის გავსტრიმო ხალხო. გავსტრიმო ხალხო. გავსტრიმო. ოკ. ოკ. кай. ანუ კი, кай. პირდაპირ ისი გავსტრიმა ფტრა. ხო ბატონო, ქი ბატონო. ვაი, მე ჩემი კაი ჩაიჯო. ნახე რა რა მაგრაშინი. ეს რა არის, ბოჭო? როასვა, ქთხო მომაგებია. აუ დამრიხა. ეს ზევითა გავარტყი ისევ. ერთი უნდა გადავაცილო. დაბლიდა. ხო. გავარტყი. კიდე გავარტყი. ვერ გავარტყი. რამსავარია მეგობრებო, რეკორდს გადავაცილე და challenge. მოვიფიქრეთ და მოვალთ. აჰა, ზესთან მოვიფიქრეთ. ხოთა დავიწყეთ ისევ ამ higher level-ს თამაშობ და გონ უნდა ჩაო ერთი პატარა კოზი მარი. გაწყობთ? კი, ახლა ჩვენ ვაწყობთ და რა ვიცი. მოკლედ აი სა ჩემი ძხელები ანახე. Вообще, რო იყოს ისა წარში მარი გახსნი არა? აუ, არა, ბუჯოში. მე ძხელები. აი ხელები. ეს ერთი და მეორე. აი მეორე. ორი ერთი და ნახე. ორივე თათაიესა. ეკა პრიპო. დავიწყეთ. აჰა, პირველი ვარ მე. აჰა. აჰა, ჩემს შემოგვერთ და მაგარია და აჰა, დავიწყეთ. პირველი ვარ მე, ხო? ეგა ეს ხელი ჩემია. ორამ სამამდეა, იმიტომ რომ ზენარია. ე შენ მითხარი რას დავაჭერ? ე შენ მითხარი რომელი ზევით დავბლე და მე დაგიჭერ?
ოჩარომე ხუთი მილიონი რვა ისა რვა რას უნდა გადააცილო მოიცა ამიგეთე გაია ოკეი ხო გაია ჩვენ ჯერია ხო რა თქმა უნდა დაბალი ჰაჰა 1-0 პატილებები არ არ ლუკა რომ მოწოდო იმიტომ რომ ვიდეო და პატილებები არ არის მუსიკა ჩაქვს რა რა მუსიკა აი პატა დაბახმას არ არ მუსიკა აა ასეთი ჩაქვს მანა ჯერ მე უნდა დავიწყო დაიწყო 1-0 აუ ეს კონცენტრაციაო უარ გადო მიდი სადენ სადმა შეარეთ What? So no shit. Ha, erti ya. Erti. Da ne me magas ta bicho. Da pare, pare. Aha, me gavreba. Ar chai tole iskli. Erti 0 ari, iso me vidob da ekha khala khala tamash. Re, me chem tamashi. Ar khala khala tamash bis ar chai. Ekha chai. Abba da Андрей, what's up then? აუ, ამას ხო ყველა თამაშობ თითქმის, რაღა თქმა უნდა, ძმაო. ეს რა? ეს ამას დაბალი. წავა, წავა. ჩაჭი. შე პირველივეზე წაგე? აჰ, ხო. შენ? კომაშინ 1-0 ისა არავის არ აინტერესებ ხარ ბრატ ეხა აინტერესებ ხარ ბრატ What's კარები მიკეტეთ კარები მიკეტეთ ჟენი მიდი ოკეი ოკეი ბრო ოკეი დაბლა აუ ამას მიგეთ ну ещё не рамде дрем на 5 1-1 არის შეთვალე ეს ამდენი დეფორმაცია მაგრამ 1-1 ბრუციანო 1-1 ბრუციანო დუელი არაუს არ აინტერესებს აი დუელი არა ყველას გაინტერესებთ ვინ არის Майк Джексон Винари და მაგნიტი ორამდე თამაშობ რა კაი ხო და მარ შეჯამ ვინ შეჯამ შე 4 ბოლო არის 4 თუ ვერ გადაასწარი აუ გთხო ვერა ე მაგრამ ნაუ ნაუ ანა კინამ დადიო ანა ბიძო ესა კაი კაცია თო ა წაგო წაგო მეგობრებო არ არ შენ რა გადაგეცილა იმას არა არ მასულა კაი განები მეგობრებო მოკლედ ორ წამი მარილს მოუდებ დააპაუზებ და გაყურებდებით როგორ ჭამს ჩემი ძმა ერთ პატარა კოს მარილს. ბუზად ერთ ნახევარს. ხო და რა ქვია მოვა პატარა კოსს შეტო. ჰა? პატარა კოსს შეტო. პატარა
ო, კაი, მოვიდან და მოვა. აი, მეგობრებო, ეხა შეჭამს ლუკა ერთ პატარა აი ამ ხელა კოს მარილს. წავიდა. აი, მარილი. ბიჭო პატარა ყვლია მაგრამ აი მარილი ჰოპა შაკარი არა ეგრე ჭამე ძმა ჭამე შეგერგოს ა დავითვალოთ 1 2 3 4 50 წამოდგათლოს 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 24 25 26 27 28 29 30 გაიქეცი აი ეგრე მეგობრებო მო ანუ მოვიგე 2-0 და ჩემი ჰედსეტმა მომაგებია და კაროჩე ასეთი ვიდეოები უშეც უნდა რომ გამოვიდეს დაწეროს კომენტარებში და რა გამოვა ბევრი ვიდეოები და მოკლედ დღეს ამით გემშვიდობებით და ლაიკეთ ჩემი არხი გამოიწერეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიკეთ ჩემი ვიდეოები კარგად